ახალი პროექტის პრეზენტაცია თავისუფალ სკოლაში პროექტის სახელწოდებით საინტერესო ადამიანთან თავისუფალ სკოლაში მორიგი შემეცნებითი ხასიათის შეხვედრა მოეწყო. ერთსაათიანი ღონისძიების ფარგლებში სკოლის უფროსკლასელებმა წინასწარ მომზადებული კითხვებიდან 100 საუკეთესო შეარჩიეს და სპეციალურად ამ დღისთვის მოწვეულ სტუმარს დაუსვეს. საინტერესო ადამიანის პირველი სტუმრის სტატუსი ფეროშენადნობი ქარხნის დირექტორს ვასილ გველესიანს ხვდა წილად, რომელმაც თავისუფალი სკოლის მოსწავლეებს თავისი გამოცდილება გაუზიარა და ბიოგრაფიული შტრიხებიც გააცნო. სტუმრის შეფასებით ახალი პროექტი სასარგებლო და წარმატებული გამოვა. როგორც კერძო სკოლის დირექტორმა ლეილა კამლაძემ აღნიშნა, პროექტი საინტერესო ადამიანთან მომავალში კიდევ ბევრ ზესტაფონელ ცნობილ სახეს უმასპინძლებს. თავისუფალი სკოლა აგრძელებს ახალ პროექტებს. ერთ-ერთი ესეთი პროექტი არის სათაური საინტერესო ადამიანთან. ზესტაფონი საბედნიეროდ ცნობილია ბევრი საინტერესო ადამიანით. დიდი არჩევანი გვაქვს და პირველი, ვისაც პატივი ერგო ჩვენ სკოლაში ეს პროექტი გაეხსნა, გახლავთ ქარხნის, ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორი ბატონი ვასილ გველესიანი. დღეს მასთან შეხვედრა გვქონდა. ძალიან ვისი ამოვნეთ სკოლის მოსწავლეებმა, მასწავლებლებმა, დარწმუნებული ვარ, ისიც ძალიან კმაყოფილი დარჩა. ჩვენ გავაგრძელებთ პროექტს და ველოდებით ახალ-ახალ საინტერესო ადამიანებს. მოგლედ, ჩემ და გასაკვირად თუ საბედნიეროდაც აღმოჩნდი თავისუფალი სკოლის პროექტის ერთ-ერთი პირველი სტუმარი და მონაწილე. და ძალიან მივესალმები, რომ ბავშვებს, ახალგაზრდა თაობას აქ ინტერესი, რომ იცოდეს, ვთქვათ, ისი უფროსი თაობა, მამის სტოლი თაობა, როგორ, რა გზა, აი ეს 100 კითხვა, რომელიც იყო თუ არა 100 ეხლა და ან მეტი თუ ნაკლები, რა თქმა უნდა, არავის დაუთვლია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მათი ინტერესი, რომ რა გზაა გავლილი, როგორ მოხვედი თქვა დღევანდელობამდე და რა მიზნები გამოძრავებს, ჩემთვის მისაღებია და ძალიანაც მივესალმები.